Nizisa da Uthar Tatishvilis Tetri Orshabati. Gadatsemis generaluri sponsoria Javrishvilis Klinika Optalmici. Telefoni 2-133-133. Gadatsemis sponsoria Kirurgis Eronuli Centris Spirituli Medicinis Departamenti. Ciprului Petcate, romlis dahmarebit umciresi zomis simsiunis aghmochenat shesazlebelia. Digomi, Chachavas 7, 577, 119, 119. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით. Დღეს ორშაბათია და ჩვენი სამედიცინო გადაცემა თეთრი ორშაბათი ეთერშია. Ვინც ახლა შემოგვერთდა, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გვყავს ძალიან საინტერესო სტუმარი, არაჩვეულებრივი ექიმი, ინგო როყვას საუნივერსიტეტო კლინიკის ყბასახის ქირურგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი პროფესორი გიორგი ლაგვილავა და ჩვენი დღევანდელი თემა ყბის ძვლების და არა მხოლოდ ყბის თავის კი ისრის, ხვირის და ასე შემდეგ დაზიანებებს, მატრამულ დაზიანებებს, ქირურგიულ ჩარევებს ეძღვნება, თუ რა სახის დაავადებების დროს გვჭირდება ქირურგის დახმარება. Ამ საკითხზე ბატონმა გიორგი მრცლად ისაუბრა და შეგიძლიათ ჩვენი წინა ჩართვები იხილოთ. Მე რომ ისი დრო ბევრი არ დავიკავო, ეხა პირდაპირ კითხვით დავბრუნდები ეთერში. გიორგი, როგორც დაგვირდით, ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ ამბულატორიულ მომსახურებაზე, ვისაუბრეთ რეტენციულ კბილებზე, გაიმორის ღრუზე, მოტეხილ ძლებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Და ძალიან მე ვიცი, პირადად შევწრები ვარ და მოვწრევ არ ამისი, თქვენ აკეთებთ ძალიან საინტერესო ქირურგიულ ჩარევებს, როდესაც ხდება აღდგენა პლასტიკური ქირურგიის. ეს არის არა მხოლოდ ლორწოვანი გარსების და რბილი ქსოვილების, არამედ ძლების. Თუ შეიძლება ის მცირედი დრო, რაც დაგვრჩა ეთერში, ამ საკითხზე სასაუბროთ რომ გამოვიყენოთ. Ანუ გამოვიყენოთ, პლასტიკა არის ერთ-ერთი სერიოზული მიმართულება, ასე ვთქვათ. Ბევრს გულია. Და მინდა გითხრათ ჩაგეჭრებით, რომ მე რამოდენიმე ჯერ მაქვს ნანახი ესეთი ვიდეო რგოლებად გადაღებული ბატონი გიორგის ქირურგიული ჩარევები ბატონ ზურბთან ერთად და ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო და ძალიან საამაყო ამისი ხილვა. კი, პლასტიკური ქირურგია მივთვლი განსაკუთრებით სახის არეში, ძალიან დიდ სიზუსტეს მოითხოვს. Ძალიან დიდ ცოდნას მოითხოვს და უნდა გაკეთდეს ისე, რომ არანაირი, ასე ვთქვათ, დეტალი, არანაირი რამე არ უნდა იყოს ისეთი, რომელიც გაუთვალისწინებელი კითხვის ნიშნები არ უნდა ქონდეს. Იმიტომ რომ სახე არის, ვიცით, ადამიანის, ასე ვთქვათ, სოციალური, ყველაფერი ბუნებრივი პირველადი შეხედვის და ჩემი მეს გამოხატვა და ყველაფერი არის სახე. Ამიტომ ასევე მოსახლეობას გონია, რომ პლასტიკური ქირურგია არის მარტო, ვთქვათ, ცხვირის გაწევა, ტუჩის აწევა, გამობერვა და ეს პლასტიკური ქირურგია არის როგორც ფუნქციური, ასევე ესთეტიკური ხარეები, რა თქმა უნდა. დასაკვირველი. სახის მიდამოში პლასტიკა კეთდება როგორც რბილ ქსოვილებზე, ასევე ძლოვან ქსოვილებზე. რომ დავიწყოთ და საუბარი ძლოვან ქსოვილებზე, როგორც ზედაყვაზე, ასევე ქვედაყვაზე კეთდება პლასტიკური ოპერაციები, პროგენიები, პროგნათიები, გამოწეული ყვები, შეწეული ნიკაპ, წვეტიანი ნიკაპები და ასე შემდეგ, ამის გასწორება პლასტიკურად, რა თქმა უნდა, პირშიგნითა მიდგომით, რომ გარედან არ დაეტყოს არავითარი ნაწიბური, შიგნიდან კეთდება, პირშიგნიდან ეს ოპერაციები. ყურების ქსოვილებზე რო გადავიდეთ, ყურების პლასტიკები, არა მარტო ასე ვთქვათ, ყურპარტყუნობის ოპერაციები, არამედ პატარა სიმსივნური წარმონაქმნების ამოღებების საფუძველი. Მაგალითად ბაზალიომა, რაც ახლა გამოაკეთეთ. კი ბატონო, ბაზალური უჯრედოვანი ბაზალიომები, კი ბატონო, სახეზე, ცხვირის ფთაზე, ყურებზე ხშირად იცის მისი ამოკვეთა და ეს ისე უნდა დაიხუროს. დეფექტის დახურვა, ხო? დეფექტის დახურვა არის მთავარი და ეს ისე უნდა დაიხუროს, რომ რაც შეიძლება არ შეეტყოს პაციენტს მინიმალური გათვალისწინებით სახეზე, როდესაც პლასტიკურ ოპერაციებს ვაკეთებთ, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ნაოჭების მიმართულება, სახის ნერვის ტოტების განლაგება, სადინ საყვაყურა, სარეწყო ჯირკვლის სადინარის ტოპოგრაფია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ეხიცით, ძალიან მნიშვნელოვანია ტკივილი ტკივილად და რასაკვირველია, ეს ძალიან რთულია, მაგრამ როდესაც ამ ტკივილს თან ემატება ვიზუალური დეფექტი, ეს ორმაგად ტრამვულია პაციენტისთვის და თუ კი ხო არსებობს მთელი რიგი დაავადებები, სიცოცხლისთვის არ არის საშიში, მაგრამ არის ტკივნეული.
მაგრამ ან არსებობს ამ პირიქით, დიახ, არ არის სრულებით მტკივნეული, მაგრამ არის ვიზუალურად, ესთეტიურად არა. მინდა ასევე ხალხატონო ნინო, რომ ცოტა მოსასმენად შეიძლება ცუდია და სახეზე დეფექტები, დეფორმაციები საერთოდ საზოგადოებაში ცუდად არ იქმება. ძალიან ცუ ზიზღის ფოლსაზისა დამხმება. აი, როდესაც ადამიანს არ აქვს მაგალითად ხელი, ფეხის ამპუტაცია, ის ეცოდებათ. დიახ, მართალი ბრძანდებით, ამაზე არ ვიფიქრია. ეს ჩემი მართალი ბრძანდებით არის სოფლიო სტატისტიკა. როდესაც სახეზე არის დეფექტები, სხვა მეორე ადამიანი, რაც არ უნდა ჰუმანური ადამიანი იყოს, რაც არ უნდა შემდობი იყოს, აღიქმება როგორც ზიზღის ასე ვთქვათ ობიექტი. და რაღაცი ყედებს ადამიანები დაცინვის და ასე შემდეგ. ხო, რატომ არ ვიცი დღემდე, მაგრამ სოფლიო სტატისტიკა არის ასეთი. ხო, ამიტომ სახეზე თეორიის შემთხვევაში ესე იგი თქვენ ბედნიერების მომტანი ექიმი ყოფილ ხართ. ვცდილობთ ყოველ შემთხვევაში, რომ პაციენტს მაქსიმალურად ის გაუკეთოთ, რაც შეგვიძლია. გიორგი, ეს ასე ხო სპონტანურად არ ხდება, რომ დავშოთ მოვიდა თქვენთან და გითხრათ, რომ მე მინდა კონდეს პატარა ყურები სიტყვაზე მარტივი გასაგებ. ალბათ ამისთვის ემზადებით რაღაც გარკვეულ საკეთებთ ხომ მონახას წინა საოპერაციო პერიოდის. შეიძლება იმას კი უნდა მა ისეთი ყურები, მაგრამ სულაც არ არის ეს მისთვის მოსახერხებელი. აი, ამას წინათ მაგალითად გავაკეთე ერთი ბატონი იყო დასავლეთ საქართველოსდან, რომელზეც ყურზე ქონდა ასე ვთქვათ ბაზალიომა და დიდი ნაწილი იყო ამოსაკვეთი. ყურის, კი. ის ისე ამოკვეთეთ, ისე დაუგეგმეთ და ისე გავაკეთეთ, რომ აი ხა თქვენ რო გაჩვენოთ ის ყური, ვერც მიხვდებით თუ იმას რამე, ასე ვთქვათ, დეფექტი ქონდა. რა საინტერესო. ამ დროს რაიმე დამატებით იყენებთ ხოლმე, ხო? აი დაუშვათ სხვა ადგილიდან აღებული ქსოვილის გადატანას ან რამე. პლასტიკები ძირითადად არის ადგილობრივი ქსოვილებით. ფეხიანი ნაფლეთებით და თქვენ როგორ ძანეთ ახლა გადმოტანა თავისუფალი გადმოტანა ქსოვილების ეს ნერვსისხლძარღვოვან კონოზე იქნება თუ თვითონ თავისუფალი ეს სამი მომენტია ძირითადად ანუ პლასტიკა ადგილობრივი ქსოვილებით ანუ იქვე რო გააკეთებ მიაბრუნებ მოაბრუნებ და ასე შემდეგ სამკუთხედ ეგა მეორე არის ფეხიანი ნაფლეთები ანუ ფეხიან ნაფლეთებზე და მესამე არის ეს თავისუფალი პლასტიკა რომელსაც პირდაპირ გადმოიტან სხვა ორგანოებიდან, ხო, ეს ზარღვანი იქნება, კონასთან ერთად იქნება თუ ძალკე კანი იქნება, ეს უკვე ინდივიდუალურად ისაზღვრება თუ რა ხდება. აი, ბავშთა საქში ჩვენ ბევრჯერ ყოლია ხოლმე სტუმარი, როდესაც გვისაუბრია ეს მგლის ხახა, კურდღლის ტუჩი, უხშირეს შემთხვევაში ეს ოპერაცია ბავშვებს უკეთდება ძალიან მცირე ასაკში. თუმცა შესაძლებელია რომ მოზრდილთა ასაკშიდაც გამოიხოთ თუ არ და ძალიან იშვიათია, იმიტომ რომ ძირითადად ეს კეთდება ბავშვებში, ძირითადად და არის ჩემი მეგობარი რომელიც ძალიან კარგად აკეთებს ამ ოპერაციებს. ასევე მოზრდილებში ძალიან იშვიათი. მოზრდილებში, იმიტომ არის. მოულელ ბავშვებში. ხო, აი ძალიან იშვიათი, იმიტომ არის, რომ ნუ რაღაც ასწაული უნდა იყოს, რომ არ გაუკეთდეს პატარობაში. პატარობაში. ხო, მაგრამ არის რა თქმა უნდა ეს ოპერაცია. სასის ნაპრალები, ტუჩის ნაპრალები მოზრდილებშიც ძალიან იშვიათად არის. აი მაგარ სასაზე თუ კეთდება ქირურგიული ჩარევები თქვენ. კი, რა თქმა უნდა, მაგარ სასაზეც კეთდება. დეფექტების დროს, დეფორმაციების დროს, ტრავმული დეფექტების დროს, ზოგს ავარიების დროს ან რაღაც საგანი ერჭობა და პერფორაცია მაგალი საგნის ან დარტყმითი. კი, რა თქმა უნდა, კეთდება სასის ბილიქსოვილებიდან იქ ხდება მობილიზაცია და იხურება სამშრიანი განაკვეთის უნდა შეკერვა და იხურება თავისუფლად. მე არ შემიძლია ორი სიტყვა ვთქვა თქვენ იმ დიდ გუნდზე, რომელთან ერთადაც თქვენ მუშაობთ და ჩემი დიდი პატივისცემა გამოვხატოთ თქვენს მიმართ პირადად და თქვენი თანამშრომლების და მეგობრების, ჩემი მეგობრების მიმართ, რომლებიც აი ესე გვეხმარებიან მე პირადად ჩემი თალერიკ შემთხვევაში გადაჭერები. და საერთოდ ძალიან სასიამოვნოა და ძალიან ღირებულია, როდესაც ერთი დიდი კლინიკა, როგორც ერთი გუნდი, მულტიპროფილური კლინიკა, ეს არის განსაკუთრებული ფუფუნება პაციენტისთვის, არა მხოლოდ ექიმისთვის, ექიმისთვის თავისთავად, მაგრამ თვითონ პაციენტისთვის, რომელსაც პრაქტიკულად არანაირი სერვისის გამო არ უწევს კლინიკიდან გასვლა და მე მრავალი წლის განმავლობაში არ მქონდა ეს
ასე ვთქვათ, დიდი პატივი და ეხა ჩემთვის ეს განსაკუთრებულად სასიამოვნოა. ძალიან კარგი რაღაცა მულტიპროფილური კლინიკა. დიახ. აი ანუ ყველა ექიმი რო შეკრებილი ერთ კლინიკაში და ან ძალიან სერიოზული. კი, მე მგონი შევაწუხებ ტელეკლინიკა. ჩემი მოწვევებით, მაგრამ ძალიან დიდ მადლობას გიხდით პირადად თქვენ და მთელ თქვენ გუნდს ამ ჩემთვის ძალიან საინტერესო შრომაში ესეთი მხარდაჭერისთვის. გიორგი, ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლო და კი არ ხართ გასაშვების თვალი, მაგრამ ძალიან დიდი მადლობა რომ მოგბრძანდით, როგორც შეჯამება, მინდა ვთქვა რომ ყვასახის ქირურგია ეს არის ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი დარგი მედიცინის, რომელიც მთელ რიგ შემთხვევებში თავიდან გვაშორებს სიცოცხლისთვის მნიშვნელოვან გართულებებს. ეს არ ეძღვნება მხოლოდ და მხოლოდ ტრამვას და გადაუდებელ ქირურგიას, რომელიც შეიძლება ყველა ადამიანს დაემართოს სრულად გაუთვალისწინებლად. ეს არის გეგმიური ქირურგია, იგივე ტრანსპლანტაცია, იგივე სტომატოლოგიასთან შერწყმული, ასე ვთქვათ, თავის იმპლანტებით და თავისი ზოგადად ძალიან კარგი მენეჯმენტით. მე გემშვიდობებით ზუსტად ერთი კვირით გისურვებთ ჯამრთელ და ბედნიერ კვირას და შევეცდები შემდეგ ორ შაბათს თქვენთვის საინტერესო თემით და ასევე ძალიან საინტერესო სტუმრით კვლავ მოვიდე ეთერში. წარმატებებს გისურვებთ. ნახვამდის. მადლობა.